2004 წლის პირველ ნახევარში საქართველოდან თაფლის ექსპორტი მნიშვნელოვნად შემცირდა. საანგარიშო პერიოდში ქვეყანამ თაფლის გაყიდვით მხოლოდ 115000 დოლარი შემოსავალი მიიღო, რაც გასული წლის რიცხვს 79%-ით ჩამორჩება. ჯამში სხვადასხვა ბაზარზე 16 ტონა თაფლი გავიდა, მაშინ როდესაც გასულ წელს ექსპორტირებული პროდუქციის მოცულობა 40 ტონა იყო. იანვარ-ივნისში საქართველოდან თაფლის ექსპორტი მნიშვნელოვნად შემცირდა ევროკავშირის ბაზარზე. წელს ამ მიმართულებით მხოლოდ 1 ტონა პროდუქტი გავიტანეთ, რაც 6000 დოლარის ღირებულების იყო. შედარებისათვის 2023 წლის პირველ ნახევარში ექსპორტის მოცულობა 29 ტონა, ღირებულება კი 258000 დოლარს აღწევდა. შემცირებულია საექსპორტო ქვეყნების რაოდენობაც. სულ 8 ქვეყანაში გავიტანეთ პროდუქცია, ეს გახლავთ ამერიკის შეერთებული შტატები, აზერბაიჯანი, ერაყი, იაპონია, ლატვია, სომხეთი და კანადა. ოფიციალურ სტატისტიკაში მოხვდა საუდის არაბეთიც, თუმცა ამ მიმართულებით ექსპორტი მინიმალური იყო. უნდა აღინიშნოს, რომ გასული წლის პირველ ნახევარში ექსპორტი ორი ქვეყნების ჩამონათვალში, ჩეხეთს, საფრანგეთს და გერმანიასაც ხვდებოდით. რა გამოწვევების წინაშია ინდუსტრია? დეტალებზე სასაუბროდ კომპანია აპიჯეოს გაყიდვებისა და მარკეტინგის სამსახურის ხელმძღვანელი ერეკლე ჩიკვაიძე გვერდდება პირდაპირ ხაზზე. ერეკლე, დილმშვიდობისა, მადლობა თქვენი დროისთვის. ამ თვეების განმავლობაში არაერთხელ ვისაუბრეთ შემცირების მიზეზებზე, თუმცა მინდა რომ რაღაცნაირად შევაჯამოთ წლის პირველი ნახევარი, რა შედეგებით გავიდა ინდუსტრია და რატომ გვაქვს ასეთი კლება, რაზეც ვისაუბრეთ სულ რამდენიმე წამის წინ. ია, მოგესალმებით, მივესალმები BMG-ს მაყურებლებს და ასევე ვისარგებლებ შემთხვევით თათია გილოცავ დაბადების დღეს და გისურვებ ყოველივე საუკეთესო. უღრმესი მადლობა. რა შეიძლება ეხა კლება რისგან იყო გამოწვეული? ესე იგი, ზოგადად ექსპორტის დროს პირველი კვარტალი ხოლმე ძალიან არ აღინიშნება სწრაფი გატანა, იმიტომ რომ მოსავალი მიიღება მაისის თვიდან აგვისტოს ჩვენამდე და შემდეგ ხდება ამის გადამუშავება და ექსპორტი. თუმცა მთავარი მიზეზი წელს ექსპორტის კლების იქიდან გამომდინარეობს, რომ საქართველოდან ძირითადად ევროკავშირში 90%-ით, ევროკავშირის ქვეყნებში, მათ შორის საფრანგეთში გადიოდა. წელს ევროკავშირში დიდი რაოდენობით შევიდა ჩინური თაფლი, რამაც მოახერხა, ესე იგი, ევროკავშირის სტაბილური თაფლის დაცემა და ახლობით 1 ევროთი არის შემცირებული საშუალოდ კილოგრამის აბიტუმო ფასი თაფლზე, რამაც გამოიწვია შეუსაბამობა ქართული თაფლის ფასსა და ევროკავშირის თაფლის ფასს შორის. ჩვენ წინა გადაცემებშიც და ხშირად აღვნიშნავ ხოლმე, რომ საქართველოში თაფლის ფასი არის იქიდან გამომდინარე ხარისხი და უნებლობის და მაჩვენებლები არის ძალიან მაღალი და საექსპორტო ვარგისია. აქედან გამომდინარე საქართველოში აი სუპერმარკეტში თაფლის 1 კილოგრამი თაფლის საშუალო ფასი 30-დან 40 ლარამდეა, რაც საშუალო ევროპულ ქვეყანაზე მაღალი ფასია. ძალიან თული არის ისეთი ქვეყანა მოძებნო, სადაც ვთქვათ ქართული თაფლის ფასი შესყიდვის დროს დაკმაყოფილდება და შემდეგ გასაღების დროს საფიანად გასაღდება. ამიტომ ამ 1 ევროიანმა კლებამ გამოიწვია ის, რომ უბრალოდ ვერ ვახერხებ ექსპორტს, თუმცა საქართველოს ბაზარზე წელს საკმაოდ კარგი მოსავალი ჰქონდა. ადგილზე არის დამარაგებული დიდი რაოდენობით თაფლი, თუმცა აქ დადებითი შეიძლება იმაში დავინახოთ, რომ ამ თაფლს ეს თაფლი არ გუჭდება და გასაღების ბაზარზე თუ რაიმე ფასებს შორის ცვლილება მოხდა, აუცილებლად მოახერხებთ მის ექსპორტს. რომელი ქვეყანაა დღესდღეობით სასურველი და საინტერესო ქართული ექსპორტიორებისთვის? ია, ეს საინტერესო კითხვა. ესე იგი, რა ხდება? როდესაც ევროკავშირის ბაზარი ჩვენ დიდი ხნის წინ გავხსენით და სტაბილური ბაზარი ვიპოვეთ ევროკავშირის სახით და პირველად შეხვდა ისეთი შემთხვევა, რომ ფასებს შორის მისმეჩი, ანუ შეუსაბამობა ჰქონდა წელს და ამან გვიბიძგა, რომ მაგალითად ახალი ბაზრები მოგვეძია. Ну, ახალი ბაზრების მოძიებისთვის ჩვენი ქვეყნიდან საკმაოდ შორს უნდა წახვიდეს, ვისიქეთ არის ამერიკა, ამერიკის ბაზარი არის უფრო კარგი გადამხდელუნარიანი ვიდრე ევროკავშირის ბაზარი. ჩვენ ვაწარმოებთ ახლა მოლაპარაკებებს დაახლოებით 80-მდე კომპანიასთან ამერიკაში. რათა ვნახოთ, ესე იგი, მოახერხოთ მოლაპარაკება ფასსა და რაოდენობაზე და მოახდინოთ ექსპორტი. თუმცა ლოჯისტიკური კუთხით ამერიკის ბაზარზე თაფლის გატანა უფრო რთულ პროცედურებთანა დაკავშირებული, დროში უფრო გაწერილია ფინანსურად. ალბათ უფრო ძვირი დაგიჭდებათ. ფინანსურად უფრო ძვირი ჭდება. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ საქართველოს თურქეთთან, ჩვენს მეზობელ ქვეყანასთან, სადაც თაფლის მოხმარება არის დიდი და თურქეთი ასევე ტოპ 5-ეულში არის თაფლის წარმოებით მსოფლიოში,
ჩვენ 2007 წლიდან გვაქვს თავისუფალი სავაჭრო ხელშეკრულება და თურქეთთან გვაქვს 200 ტონიანი კოტა ექსპორტზე, თუმცა ამ დრომდე, აი 2007 წლიდან 2024 წელია წელს, არასდროს არ მოხდარა თურქეთში ლეგალურად თაფლის ექსპორტი, რასაც ასევე ძალიან დიდი პასიურობა იგზნება სახელმწიფოს მხრიდან, რათა ეს იმპორტ-ექსპორტის ბალანსი თურქეთსა და საქართველოს შორის დაბალანსდეს და ქართულ სოფლის მეურნეობის პროდუქციას მიექცეს ყურადღება, რომ თურქეთის ბაზარზე მოხდეს. ჩვენ ამის გამო, აი იმ იძულების გამო, რომ ევროკავშირში თაფლის ფასი დაბალია და თურქეთი არის ძალიან ახლო მეზობელი, ვეცდებით წელს, რომ ლეგალურად აი მივიდეთ საზღვარზე ყველა იმ დოკუმენტაციით, რასაც თქვა ევროკავშირი ითხოვს და ვნახოთ რა გამოწვევებია თურქეთის ბაზარზე, აი რატო ვერ შედის ლეგალურად თაფლი თურქეთის ბაზარზე და შემდეგ მოვახდინოთ ამ ფასის ნაწილში. ეს არის საინტერესო, რადგან ახლოა და ლოგისტიკური ხარჯი იქნება ნაკლები კომპანიებისთვის. დია, არა მარტო ფასის და ლოგისტიკურ ნაწილში, არამედ იქიდან გამომდინარე, რომ თურქეთი და ჩვენი მეზობლები ქვეყანა ვართ, თაფლის სახეობებიც ერთი და იგივე გვაქვს და თურქეთი დაახლოებით ორჯერ უფრო ძვირად ყიდის იგივე სახეობის თაფს, რასაც ჩვენ ყიდით და მსოფლიოში უდიდესი თაფლის მომხმარებელია. ანუ იგივე სტანდარტებს აკმაყოფილებს ქართული თაფლი დღეს. წლების წინ ძალიან ბევრი პრობლემა და გამოწვევები ჰქონდა იგივე ანტიბიოტიკების ნაწილში. მესმის, რომ რიგმა კომპანიებმა მოახერხეს ამ ყველაფრის გადაწყობა და ხარისხიანი თაფლის წარმოება, თუმცა მასობრივი რამდენად არის ეს და ქვეყანაში რამდენად ასეთი სტანდარტის თაფლი წარმოება, რაც შეიძლება საინტერესო იყოს და ორჯერ ძვირი ყიდდეს იგივე თურქეთის ბაზარს. საინტერესო, ანუ ქართული თაფლი კიდევ ერთხელ აღნიშნავ მომხმარებლებისთვის, რომ ამ ეტაპისთვის ჩვენ ძალიან დიდი ბრძოლა და გზა გავიარეთ იმისათვის, რომ ქართული თაფლის პარამეტრები, უვნებლობის და ხარისხობრივი პარამეტრები, რომელიც არის 1000-მდე პარამეტრი, ნორმის ფარგლებშია და არანაირ გადაცდომას არ შეესაბამება. სწორედ ამიტომ მოხდა ევროკავშირის ქვეყნებში ექსპორტი, თან ისეთ ევროკავშირის ქვეყნებში, რომელიც მაღალგანვითარებულია, დასავლეთ ევროკავშირის ქვეყნებზე მაქვს საუბარი. თურქეთის ბაზარი ვერ ვიტყვირო საქართველოს შეესაბამება ხარისხობრივ და უნებლობის მაჩვენებლებში. ჩვენ ძირითადად ევროპის სტანდარტზე ვართ. თურქეთს აქვს ჩაკეტილი საბაზრო სისტემა და შიდამოხმარებისთვის იყენებენ ძირითადად თაფს, იმიტომ რომ შიდამოხმარება ძალიან მაღალია. რო შევადაროთ მაგალითად, საქართველოში წლიური შიდამოხმარება არის 0.4-0.5 კილოგრამი, ხოლო თურქეთში დაახლოებით 6-დან 8 კილოგრამამდეა წლიური მოხმარება და მოსახლეობის რაოდენობაც გაცილებით დიდია თურქეთში და თაფლის მირთმევის კულტურა არის სხვა. ამიტომ ჩვენ ევროკავშირის ბაზარზე ვერ ვყიდით მაგალითად წაბლის თაფს, მაგრამ წაბლის თაფლის ძალიან დიდი მომხმარებელი არის თურქეთი, რადგანაც ჩაისმის კულტურა აქვს და ჩაისთან ერთად იყენებენ წაბლის თაფლს. წლის მეორე ნახევარში რა არის გეგმები ქართული ექსპორტიორების, რომელ ქვეყნებში გეგმავთ, რა რაოდენობის მოსავალია დღესდღეობით დასაწყობებული ქართულ ბაზარზე? დაახლოებით მე ვფიქრობ რამოდენიმე სახეობას ვაუწყებ, დაახლოებით 500 ტონამდე საექსპორტო პოტენციალი გვაქვს ეხლა დასაწყობებული, ზოგი მეფუტკრებში, ზოგი თვითონ დიდ მწარმოებლებში. აქედან შემდეგი 6 თვის გეგმა იქნება, რომ მოვახდინოთ ამერიკის ბაზარზე გარღვევა და გავიტანოთ ისეთი თაფლები, რომელიც ჯერ არ გატანილა, მაგალითად თეთრი სამფურას თაფლი, რომელიც პირველი იქნება ალბათ საექსპორტოდ და ამერიკის ბაზარი დაინტერესებულია თეთრი სამფურას თაფლით. მეორე მიზანი იქნება, რომ კიდევ ერთხელ, ანუ ევროკავშირის ბაზარმა იძულებული გაგხადა, რომ გადაგვერთო სხვა ბაზარზე, გადავთულიყავით სხვა ბაზარზე. ასევე მიგვინდა, რომ მოვახერხოთ თურქეთის ბაზრის გახსნა. ამაში აუცილებლად დავიხმაროთ სახელმწიფო სტრუქტურებს, ჯერ უნდა დავადგინოთ თვითონ რა შეფერხებები გვაქვს თვითონ ექსპორტის პროცედურის დროს და ამ თურქეთის ბაზრისთვის აუცილებელი იქნება დაახლოებით 200 ტონია აკადემიის წაბლის მარაგი გვაქვს და ალბათ წლის ბოლომდე მოახერხებს, რომ პირველი შემთხვევა გავაკეთოთ, როცა თქვათ თურქეთის ბაზარზე ქართული თაფლი შევა ლეგალურად. სულ რა რაოდენობის მოსავალს იღებს ქვეყანა და ამ ნაწილში თუ გვაქვს მზარდი მაჩვენებლები? დიახ, ეხა დაახლოებით 4000 ტონა არის საქართველოში მოსავალი, თუმცა ადგილობრივი მოხმარებაც უნდა გავითვალისწინოთ და საექსპორტო პოტენციალი იქიდან გამომდინარე უნდა ვიანგარიშოთ. აი კარგი სეზონი და ცუდი სეზონი არსებობს თაფლში. მაგალითად წელს იყო ისეთი, რომ გაზაფხულზე ცოტა წვიმიანი პერიოდი იყო და გაზაფხულის თაფლების სახეობებში ცოტა ნაკლები გვაქვს მოსავალი, თუმცა შემდეგ აი ზაფხულის პერიოდის და უკვე შემოდგომის პერიოდი ეხა ოქროს კეპლაზე უნდა გადაიყვანონ მეფუტკრებმა.
ფორმა ამ პერიოდების თაფლებში ძალიან მაღალი იყო მოსავლიანობა დაახლოებით ფიქრობ რომ 1000 ტონა ყოველთვის გვექნება წლიური საექსპორტო პოტენციალი აქ უბრალოდ დასამახვილებელია ყურადღება რომ თითოეულ საფრის სახეობას უნდა მოეძებნოს გასაღების კონკრეტული წერტილი და ბაზარი და ამის აწყობა და ამის დანერგვა სტანდარტის არის დროში გაწელილი პროცესი ამ ეტაპისთვის მხოლოდ რამოდენიმე სახეობაზე გვაქვს შეჩერებული ყურადღება, თუმცა საქართველოში 18 სახეობის თაფლი არსებობს, აქედან 11 მასიური წარმოებისაა და აი ამ 11 სახეობის თაფლის ექსპორტი აბსოლუტურად შესაძლებელია, თუმცა ამ ეტაპისთვის მხოლოდ 2 ან 3 სახეობის ექსპორტია. ერეკლე, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის და 6-თვიანი შეჯამებისთვის. ერეკლე ჩიკვაიძე, აპჯეოს გაყიდვებისა და მარკეტინგის სამსახურის ხელმძღვანელი, პასუხობდა საქმიანი დილის კითხვებს.